Și bătăna, ne mîndă gîtrat rom zogadat samțu harot, să catolici India este cu opțiunea dacă vrei să bei, să zogadu pe scăcine zâlin beuric itua, să cumi mai șiris rom India este un arăt zâlin pe scăcine itua, să sărte șiris organizația aris, zâlin patruțion mulți organizația aris, magar plevas își ucătăvș cartul organizației romuset adgulobrivi, caucasiur plevobi centri, ahorțiereps. Da, și să vă amintesc, ori da, am contract ori firma să ne dacă și rebit, să zic că doar este chemit de chit, fabi ca acinia. Da, să zic că doar este miacinia, ori ori contract ori bis braliaris, is cuadrin stari, monoțenia bi romelic, are el tot sam tu harot, cam o cuadrin nebia NDIs. Acum ne dăm din ele bune brive, chit, fabi ismis, magra mi se argonia, rom, mod de să văd cuadrom, heli suplebis, mizani, Araris, ce e nihilul super explosiv, tu ești mizani araris, rating ebis, iluzorul, canț obebis, șekna. Aramed mizani araris, Adamian ebisatuis, concretul, realul, ședeg ebis, siketis, șekna. Acadeva un din are, meu picroprom, ai să zedmeti, mizelova, rating ebis, tanta ca și rebit, închid haoba, es aris mholod. Saubari, da, saubari, tavari aris, ra reforme, s-a dat sahamțipo, socialul mimartule bit, saganul atribul mimartule bit, jandețul mimartule bit, soplus meurneobis mimartule bit, business-ul ganutarebis mimartule bit, ra reforme, s-a dat sahamțipo, rogori efecti, ra ședegebi aris, damdgari, ai esaris, sunt mișolovani, ce mi-a zis. Mă șemizi a gitrat, rom, mă viziare prin gitrat, rom, elit s-a zogat doi pe șar se pops, mă s-a zogat doi pe snați liber, dar rogurt, mă s-a zogat doi pe swamps gitrat, da, eciu și ea, asta mă șemizi a gitrat, eciu, sunt tu înțeleg, mă da gitrat, rom, de a vedea, nebismieri, culeva ar s-a intereso, nebismieri, culeva ardeba, radzmeti culeva ce ardeba, mi tu cătesi, am și tuțme, ara persuheda, rog, mi imaginea, concentrireba unde ai gos, im reformeze, im sacmeze, romelic, etteba, da im efecte, romosac, ireps, sa zogadoiba. Să mergem la ei, pentru că ți-ai făcut dară, pentru că ești niciun smart, sunt concretului, sikete șocnat adamianebis atvis. Amisatvis, ჩვენ ძალიან ბევრი რამ გავაკეთეთ. ჩვენ amisatvis გავაკეთეთ ის, რომ ჯანდაცვა გავხადეთ საყოველთაო და ხელმისაწვდომი საზოგადოებისათვის. Მე მინდა გითხრათ, რომ 2011 წელს საზოგადოების 80%-ს, საზოგადოების უმრავლესობას, ადამიანების უმრავლესობას, ხო? Შეიძლება ითქვათ მილიონობით ადამიანს იმის შიშით რომ არ ექნებოდა თანხა იმ ავადობის სამკურნალოდ, რომელსაც მას ექიმი ეთქოდა შენ გჭირს, ამის სამკურნალოდ თანხა რომ არ ქონდა, ამიტომ ექიმთან არც კი მიდიოდა. დღევანდელი მონაცემები საზოგადოების 87%-ს მიმართა ექიმს და თავისი პრობლემები გადაწყვიტა. Მე მინდა გითხრათ ისიც, რომ სოფლად გლეხს ეშინოდა ხუნათესვის პერიოდის დადგომის, იმიტომ რომ იცოდა რომ თავის საყვარელ მიწას ის ვერ მოუვლიდა, ვერ უპატრონებდა, იცოდა რომ თავის შვილებს ვერ დაასახლებდა თავის სახლში, იმიტომ რომ იცოდა ამის საშუალება არ იყო. დღეს გლეხს აქვს იმის იმედი, რომ ის მიიღებს მოსავალს. დღეს ამ საშუალებით ძალიან ბევრი ოჯახი დარჩა სოფლად და აქვს საშუალება იმისა, რომ გამოკვებოს თავისი ოჯახი, თავისი შვილები. Მე მინდა გითხრათ ისიც, რომ განათლების მიმართულებით პრეცედენტო ნაბიჯი გადადგა ხელისუფლებამ. 20 მეტი, მე გეტყვით, ფაკულტეტი, ხელობა, დარგი არის უფასო. Ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ
ახალგაზრდები, რომელთა ძალიან დიდი პრობლემა იყო სტუდენტის სტატუსის შეჩერება, მათ შეუძლიათ ჩააბარონ იმ დარგებს, აირჩიონ დარგები, რომელიც აბსოლუტურად უფასო არის და გახდნენ წარმატებულები და თანაც ეს არის უმნიშვნელოვანესი ყველაზე მოთხოვნადი სფეროები და დარგები განათლების სფეროში. ეს ყველა პრობლემა გვარდება და ეს არის ქართული ოცნების დღის წესრიგში. მე პირადად სწორედ იმიტომ ვარ ქართულ ოცნებაში, რომ ქართული ოცნების პრიორიტეტი არის ჯანდაცვა, სოციალური პრობლემების მოგვარება, განათლება, ბიზნესი. სწორედ ამიტომ ვარ მე ქართული ოცნების წევრი და სწორედ ამიტომ, იმიტომ რომ მე ვიცი რა უჭის ხავს, აქედან გამომდინარე მე ჩემს დანამატს ყოველთვიურად სრულად ვახმარ ადამიანებს და ვრისხავ ქველმოქმედებაში. ჩვენ ვიცით ეს პრობლემები და რამდენადაც ჩვენ ვიცით ის, რომ ხალხს უწევდა რეალურად ლომბარდში დაგირავება ამა თუ იმ ოჯახის რელიქვიის, იმიტომ რომ 1 სექტემბრისათვის ბავშვებისათვის წიგნები ეყიდათ, დღეს ეს პრობლემა მათ წინაშე არ დგას. ის პრობლემა, რომ ბავშვები ბაღში ვერ მიყავდათ, იმიტომ რომ გადასახადი იყო დაწესებული, ბავშვები არ მიყავდათ ბაღში, იმიტომ რომ კვების პრობლემა იყო. დღეს ისეთი კვება არის, ბაღებში, რომელიც აბსოლუტურად უფასო არის. იქ უფასო არის მოგრა დილიდან საღამომდე. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ეს პრობლემა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ 47 ბაღი ხოლოდ თბილისში 47 ბაღი დაუხურეს თბილისელებს, ჩვენ ეს რომ ვიცით, ამიტომ ათეულობით ახალ ბაღს ვაშენებთ. ეხლა ხაც გაიხსნა, თუ შეიძლება დავამთავრებ, სამგორში 500 ბავშვზე გათვლილი უმშვენიერესი ევროპული სტანდარტებით აშენებული ბაგა-ბაღი. ეხლა 6 ახალი ბაგა-ბაღი ასეულობით ბავშვისათვის, ასეულობით ოჯახისათვის გაიხსნება უახლოეს მომავალში. ათეულობით ბაღის მშენებლობა და რეაბილიტაცია მიმდინარეობს, იმიტომ რომ ჩვენ შევისწავლეთ პრობლემები. თან მე მინდა გითხრათ ისიც, რომ ბაგა-ბაღები აშენდება ეს ფასადურად და რაღაცა ან აქ აშენდეს, ან იქ. რეალურად კვლევა ჩატარდა სადუჭირს ყველაზე ძალიან თბილის, სამგორი, ნაძალადევი, კრწანისი, გლდანი, სწორედ ამ უბნებში შენდება. ჩვენ ვიკვლევთ პრობლემებს, ჩვენ ვიცით პრობლემები და ამისათვის ჩვენ NDI-ის კვლევები არ გჭირდება, ან რაიმე ტიპის კვლევები. ჩვენ სწავლობთ, ჩვენ ახლოს ვართ მოქალაქეებთან და რამდენად ჩვენ ვიცით მოქალაქეთა გასაჭირი. ი ყველა რეფორმა დაგეგმილი არის და ორიენტირებული არის მოქალაქეებზე. იქნება ეს ჯანსაღი ცხოვრების წესი. მე აქვე შემიძლია გითხრათ, რომ ძალიან საინტერესო საჯარო სკოლებში ძალიან საინტერესო პროგრამები დავნერგეთ და ხდება მცირე გრანტების გაცემა საჯარო სკოლებისათვის, მიმდინარეობს მაგისტრანტების დაფინანსება და წარჩინებული მაგისტრანტებისათვის სტიპენდიების გაცემა. ასევე ეს შესაძლებელი გახდება, რომ სოციალურად დაუცველ წარჩინებულ სტუდენტებს არა 50% აუნაზღაუროს სახელმწიფო, არამედ მუნიციპალიტეტი 100% უნაზღაურებს. ანუ ყველა პრობლემა არის გათვითცნობიერებული და მისი გადაჭრის გზები არის ნაპოვნი და ჩვენ ამ გზაზე ვდგავართ. თქვენასაც საუბრობს თუ ამ კუთხით ვიმჯერებთ, ეს რეიტინგები უნდა იყოს აბსოლუტურად სხვანაირი. ანუ თქვენ გინდათ თქვათ რომ ეს არის სარკე? არის ეს სარკე? არა, მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის თქვენი აზრით, ეს არის საზომი? ანუ არის საზომი. მე მიმაჩნია, რომ ქართულ ოცნებას, ჩვენს ხელისუფლებას აბსოლუტურად გააჩნია იმისი რესურსი, რომ იცოდეს საზოგადოებას რა უჭირს, საზოგადოების ტკივილი იცოდეს, საზოგადოების ისხედვები იცოდეს, თუ რას თვლის წარმატებულად, რას არ თვლის წარმატებულად და აქედან გამომდინარე ის გეგმავს თავის რეფორმებს და საზოგადოება დიახ, მე გეტყვით თქვენ, რომ ჩემი მაგალითად მე დარწმუნებული ვარ, გაიკითხეთ თქვენს გარშემო. მე ვიცი ოჯახები, ასეულობით ოჯახი ვიცი და ასეულობით ამბავი ვიცი, სადაც გადარჩენილი არიან მოხუცები და ბავშვებიც. მე ვიცი ოჯახები, რომლებიც წერებით ჩუმად იყვნენ, იმიტომ რომ ვერ იკეთებდნენ ოპერაციას. მე ვიცი ადამიანები, რომლებიც გული შუნტირება გაიკეთეს, ეს ბოლო მომენტი იყო, ექიმმა უთხრა, რომ აი რომ არ მოგემართა, უკვე გადარჩენის შანსი არ იყო. ეს არის რეალური ისტორიები, ეს არის ადამიანური ისტორიები. და თუ NDI-ის კვლევა ამ ისტორიებს მაგალითად არ ხედავს, ან ვერ ხედავს, ეს რაღა თქმა უნდა ძალიან საინტერესო არის. ანუ არ არის ყველაფერი გადაკვეთილი, ის ამ თქვენ ამბობთ. მე ვამბობ შემდეგს. გამომდინარე კიდევ ერთხელ ვიტყვი, მე რომ ვიცი, რომ ხვდები მოქალაქეებს,
ხვდები მოქალაქეებს სისტემატურად და ვიცი მათი გასაჭირი. ამიტომ არის რომ მე თუნდაც კიდევ ერთხელ ვიტყვი ჩემს დანამატს ყოველთვიურად ვახმარ მე ქველმოქმედებას. ახლა როგორც წოდრა ყველაფერი კარგად არის და ყველა მხიარული არის, მეც ამას არ გადავდგამდი ამ ნების. მე როგორც წოდრა ყველა კარგად არის, მე არ ვიქნებოდი ქართულ ოცნებაში. მე ვიცი ის რომ ჩვენ დავხვდა საშინელი სასტიკი რეალობა. მე ვიცი ის რომ ბიზნესისთვის ძალიან რთული იყო ფეხზე დადგომა და რეალურ წარმატებაზე ორიენტირება. რატომ იცი? ყველა მიცოდა რომ 100000-ზე მეტი ბრუნვა თუ ექნებოდა ბიზნეს, ეგრეთ წოდებული წილებში ჩაჯდომა იქნებოდა და მე ციხეში ჩაგდება თუ ვთქვათ წილში არ ჩასვამდნენ და არ გადაუხდინეს სახელმწიფოს რაღაცა. ხო? ეს იყო პრობლემები და ეს პრობლემები გათვითცნობიერებულია და ამ პრობლემებზე ორიენტირებული არის ყველა ის რეფორმა, რომელიც ტარდება. მთიანი რეგიონები ავიღოთ. რა, თუ ჩვენ მაგალითად არ გავიდოდით მთაში, მთიან რეგიონებში არ შევისწავლიდით პრობლემებს, განა მთიან რეგიონებზე ორიენტირებული სპეციალური პროგრამა შეიქმნებოდა, სპეციალური ფინანსური დახმარება, სპეციალური პენსია მთიანი რეგიონების მაცხოვრებლებისათვის შეიქმნებოდა, განა ჩვენ რომ პრობლემები არ ვიცოდეთ სოციალურ მიმართულებაში, 300 მილიონი ლარით, 300 მილიონი ლარით გაზრდილი იქნებოდა ბიუჯეტი. დღეს ბიუჯეტი, სოციალური ბიუჯეტი არის 600 მილიონ ლარზე მეტი, მაშინაც იყო 2012 წელს 200 მილიონი. განა ამაზე იქნებოდა ორიენტირებული სახელმწიფო. თუ თქვენ როგორც ამბობთ, ვიფიქრებით რომ ყველაფერი კარგად არის? ხო, თქვენ საჯარო ისე იქნებით. პარტიის ხელმძღვანელობის გადასათყვეტი არის ეს და მე ამ მე რა კომენტარი უნდა გავაკეთო ამ დაკავშირებით. არ ვიცი, ყველაზე მეტად არის თუ არა ულაპარაკება შეთავაზება. იმიტომ რომ შეიძლება მაგ მანერ თქვენ 10 ხარ. იცით რა არის კიდე ერთხელ მე პარტიის ხელმძღვანელობა წყვეტს ამას და ახლა მე ამაზე რა კომენტარი უნდა გავაკეთო. მე კიდე ერთხელ ვამბობ რომ ჩვენთვის არ არის ეხლა საშური საკითხები, სიები, რეიტინგები და ესე შემდეგ. რა თქმა უნდა, ამაზე არის მუდმივად აპელირება და საუბარი. ჩვენი მიზანი არის ყოველდღიურად კონკრეტული დასახული პრობლემა გადავჭრათ. მე მაგალითად დღეს მექნება შეხვედრები მოქალაქეებთან მექნება და ჩემთვის არის მნიშვნელოვანი რომ მათი პრობლემები გადავწყვეტო და არა იმაზე ვისაუბროთ რეიტინგებით. ესე შემდეგ მე აქცელდა ინფორმაცია რომ კვდენ ხართ ქართული ოცნების საარჩევნო სიაში. იქნებით თუ არ იქნებით? კი თუ არ დაგვი მე არ ვიცი, მე ჩემ პასუხი არის პირდაპირი, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მე არ ვიცი, გადაწყვეტილებას იღებს პარტიის ხელმძღვანელობა. მე ვარ ქართული ოცნების წევრი. მე ქართული ოცნების წევრი ვარ და მე გადაწყვეტილება მიღებული მაქვს შეგნებული, რომ მე აბსოლუტურად ვიზიარებ იმ რეფორმებს და იმ ხედვებს, რომელზეც დგას იმ პრინციპებს და ღირებულებებს, რომელზეც დგას ქართული ოცნება. ეს არის მე კიდევ ერთხელ შემიძლია ვთქვა, ეს არის ერთადერთი ძალა, რომელიც მართლა, რომელსაც ტკივა ხალხის და რომელიც ორიენტირებული არის ხალხის პრობლემების გადაწყვეტაზე. ანუ როცა შემოთავაზება არსებობს ადამიანი, ან თანხდება, ან არ თანხდება. ქვეშ შემთხვევაში ეს როგორ იქნება თქვენ პარლამენტისკენ გაქვსვა თუ საკითხი? ესე თქვენ კიდე ვკითხოთ რომ მე თუ შემთავაზებენ მე თუ მე მიმაჩნია რომ მე არა მარტო ჩემთვის, არამედ ნებისმიერ პირისათვის იყოს ქართული ოცნების სიაში ყველა პროგრესული ლად მოაზონი ადამიანისთვის ეს არის პატივი, მაგრამ თქვენ ეს იქნება ჩემთვის პატივი. და რაღა პარლამენტ შევხედეთ საზოგადოების უმრავლესობა მედიის მიერ გამკეთებულ საზოგადოების უმრავლესობა არ იცის პარლამენტის საქმეების შესახებ. ანუ საკანონმდებლო ორგანოს რა ფუნქცია აქვს, არ იცის ამის შესახებ. და მაჟორიტარი და ასევე არ იცის ვინ არის მათი რაიონის მაჟორიტარი დეპუტატი ამ მოვლენას როგორ შეეხება. ძე შე ვაპელირებთ NDI-ს კლებასთან მიმართებაში. რა თქმა უნდა, ჩვენ ვაპელირებთ. მე ამიტომ მე გეტყვით შემდეგს, რომ ჩვენთვის კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ საზომი, ესე ვთქვათ, არ არის NDI-ს კლება. მე ზოგადად შემიძლია ვთქვა, რომ პარლამენტი დღეს ასრულებს განსხვავებულ ფუნქციას, ვიდრე ის ასრულებდა წლების წინ. მისი ფუნქციები გაზრდილი არის და მისი მუშაობა, როგორც ჩვენ ვხედავთ, არის ორიენტირებული რეალურად იმაზე, რა არის სახალხო ინიციატივა და თქვენ ხედავთ, რომ რამდენი ინიციატივა არ დამდგარა იქნებოდა ეს არასამთავრობო ორგანიზაციების საზოგადოების ინიციატივა, ყველა ამ მიმართულებით უმრავლესობა, პარლამენტის უმრავლესობა დგამს შესაბამის ნაბიჯებს. და 76% ახსენებს, რომ ბატონი ბიზინა ივანიშვილი იღებს გადაწყვეტილებას ქვეყანაში. მე მინდა გითხრათ, რომ საქართველოს რეალურად ძალიან გაუმართლა, რომ
გამოჩდა ასპარეზზე და არსებობს ბიძინა ივანიშვილი. ბიძინა ივანიშვილი არის მე ვიტყოდი რომ ჩვენს თანამედროვე ისტორიაში არის ერთ-ერთი ყველაზე მადლიანი ადამიანი და ამას იძახიან ადამიანები. ამას იძახის საქართველოს მოსახლეობის უმეტესობა. იმიტომ რომ მას სწორედ მან დაამკვიდრა ჩვენს ქვეყანაში კულტურა იმისა, რომ როცა ხედავ რომ ადამიანს უჭირს და გასაჭირი აქვს, რომ მას უნდა დაეხმარო. როცა იცი რომ არიან ბავშვები, რომელსაც სჭირდებათ ამა თუ მე ოპერაციის ჩატარება არის პრობლემა, მას ხელი უნდა გაუწოდო. სწორედ მან დაამკვიდრა ის კულტურა თანამედროვე, მე ავიძახი თანამედროვე ისტორიაში ის, რომ თეატრები უნდა აღდგეს, ეკლესიები უნდა აშენდეს და ამას ყველაფერს სჭირდება მხარდაჭერა. მაჩნია რომ სწორედ ის პროგრესული, მე მაჩნია რომ მხოლოდ სასიკეთო შეიძლება იყოს ისეთი ადამიანების ჩართულობა სახელმწიფოს და საზოგადოების ცხოვრებაში, როგორიც არის ბატონ ბიძინა ივანიშვილი. ანუ რაღაცა მიჩარევას სახელმწიფო გადაწყვეტილების მიღებაში. მე კიდე ერთხელ ვუტყურო, რომ მე მიმაჩნია, რომ საზოგადოების წინვალი წევრების ჩართულობა საჯარო საზოგადოებრივი მოვლენებში არის დადებითი. ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ მოსაზრება იმ ადამიანებისა, რომელსაც უკვე აქვს წარმატება და რომელსაც უკვე გადაუჭირდა ძალიან ბევრი პრობლემა, რომელიც არის საზოგადოების წინაშე. და რა თქმა უნდა, ქართული ოცნების უპირობო ლიდერი არის რა თქმა უნდა ბატონ ბიძინა ივანიშვილი, ეს მის მიერ შექმნილი პოლიტიკური მოძრაობა არის, რომელიც სწორედ ორიენტირებული არის საზოგადოების პრობლემების გადაწყვეტაზე. და ლიდერების შესახებ გამოკითხვა ჩანს კიდევ, სადაც ბაქრაძე იწერებს ქართული ოცნებიდან და ნუ ახლა რა უნდა გიპასუხოთ ამასთან დაკავშირებით, რომ ბატონ დავით ბაქრაძეს პრემიერი არის, ჩვენი პრემიერი არის მომხრე ადგილად. ნუ აი ახლა თქვენ ძალიან კარგი მაგალითი მოიყვანეთ, და თქვენ ხართ საზოგადოების პირიქით ძალიან ბევრ ადამიანს ხვდებით და სწორედ ესაუბრებით და ახლა მითხარით მე დაბატონ დავით ბაქრაძის რეიტინგი. აი რა უნდა ვთქვა ამის შესახებ. ჩვენი პრემიერი ჩამოსულია ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი იყო, ჩამოსულია მეოთხე ადგილას. ეს ხომ მიგვითაც მეგრელს არ არის. და რა მინდა დაგინერთოთ, რომ ბატონ დავით ბაქრაძის რეიტინგი არის მაღალი და მისი პრემიერის, ნუ აი ახლა რა სერიოზულად მე ამას ვერ უპასუხებ საერთოდ, არასერიოზული. ანუ ეს რაღაცა ფანტასმაგორია შეიძლება ითქვა, ძალიან არასერიოზული არის. თქვენ არ ერთმა დაკავშირებით დაკავშირებით კი ბატონო, ამ თემაზე იყო არაერთი გადაცემა, არაერთი დებატი, რომელშიც მე მონაწილეობა მივიღე და ძალიან სამწუხარო იყო, რომ ამ იყო ძალიან სერიოზული მცდელობა სწორედ ნაციონალური მოძრაობისგან, რომ ეს პოლიტიკური სარჩული შეეკერა და შეექმნა იქ, სადაც არის ძალიან საქმიანი განწყობა, ძალიან კონკრეტულ ამოცანებზე ორიენტირებული პროცესი მიმდინარეობს და ეს არის მონიტორინგის განხორციელება, ეს არის ფინანსური აუდიტის განხორციელება, შესაბამისობის აუდიტის, ეფექტურობის აუდიტის ჩატარება ბაგა-ბაღებში და არ მარტო თვით ბაგა-ბაღებში, არამედ ასევე ბაგა-ბაღების სააგენტოში. რა თქმა უნდა, ჩატარდა აუდიტი, ჩატარდა მონიტორინგი, დაიდო კონკრეტული შედეგები და ამ შედეგებზე ვალდებული არის ნებისმიერი საჯარო სტრუქტურა, რომ მოახდინოს რეაგირება და რეაგირება მოხდა. ამ ეტაპზე სასამართლოში არის წასული სარჩელები, ანუ აქ და გამომდინარე ხა ბევრი საუბარი ჩემთან ამ თემაზე იქნება პირდაპირი ჩარევა სასამართლო პროცესში. მე შემიძლია შემდეგი გითხრათ, ჩვენ ბაგა-ბაღებში გავატარეთ უპრეცედენტო რეფორმები, აი ორ წელიწადში შეიძლება ითქვას, რომ თავდაყირა იქნა დაგინებული ის უკუსლო, რომელიც იყო რეალურად ბაგა-ბაღებში. დახურვის ნაცვლად ბაგა-ბაღებს ჩვენ ვაშენებთ, იმის ნაცვლად, რომ კვება ყოფილიყო იმაზე ნაკლები, ვიდრე საჭირო არის, კვება არის უნიკალური და სასწაული მენიუ არის შეთავაზებული ბავშვებისათვის, რაც მათი ჯანმრთელობისათვის ნომერი პირველი
fundamentii aris, orientirebuli vart logopedebis, psihologebis gadamzadebaze, kvalifikatsiis amaglebaze, qela is reforma igive skolandeli mzaobis programis danergvaze da ese shemdeg. Qela is reforma khortsieldeba im gatvit ragatmounda am reformebze ikneba monitoringi, ikneba auditi da ikneba shemotsureba, shemotsureba da kontroli. Anu es chveulebrivi protsesi ari da me minda vitkat rom es shevkhdi გათავისუფლებულ დირექტორებს, მე შევხვდი მშობლებს, მე შევხვდი ასევე აღმზრდელებს, სწორედ იმ ბაზებიდან, სადაც გარკვეული პრეტენზიები იყო ამ პროცესთან დაკავშირებით და ჩვენ ყველანი შევთანხმდით შემდეგზე, რომ კონტროლი არის აუცილებელი შემადგენელი ნაწილი ბაგაბაღების ფუნქციონირებისა და ბავშვების უსაფრთხოებისა. ამიტომ მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის მიმდინარე პროცესი და განწყობა იგივე ყოფილი დირექტორების არის საქმიანი, მაგრამ მიმართე სასამართლოს და სწორედ ჩვენმა ხელისუფლებამ, შექმნა დამოუკიდებელი სასამართლო ინსტიტუტი, სადაც შეუძლია ადამიანს შიშის გარეშე მიმართოს, გააპროტესტოს და დაიცვას თავისუფლებები. თუ დაადგენს სასამართლო, რომ უფლება დარღვეულია, რა თქმა უნდა, უფლება იქნება აღდგენილი და სხვადასხვა სასამართლოს დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით ძალიან სერიოზული განაცხადი გააკეთა იგივე Freedom House-ის კვლევა, რომელზედაც არ არის სამწუხაროდ საუბარი და აქ რაღაცა აბსურდებზე საუბარი. როგორ პრემიერ-მინისტრი გუშინაც იყო წასული იმაში, სწორედ იმ ფორუმს ესწრებოდა, სადაც საქართველოს რეფორმები ძალიან დაფასებული და მაღალი შეფასება დაიმსახურა. ხომ არ თალია? და სწორედ ორიენტირებული არის ყველა რეფორმა, რომელსაც პრემიერ-მინისტრი ახორციელებს, ორიენტირებული არის ბიზნესის განვითარებაზე, ინვესტიციების მოზიდვაზე, იმისათვის, რომ სოციალურ-ეკონომიკური ვითარება განვითარდეს ჩვენს ქვეყანაში. ამიტომ მე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ როდესაც კვლევებზე ვსაუბრობთ, მოდით ვილაპარაკოთ ყველა ტიპის კვლევაზე.